რაღაც კლიენტი არ ჩანს არა? კლიპიავლესოთ ქართველებო, კლიპიავლესოთ. შემოვაქცევოთ საქართველოს ჯაჭვის პერანგი. დადი. ჩაეძ. დავიდა გაიყო, მერე გაწუნდა. მართლა? კაი, დაწნდი. რა ნახე ეგეთი? აი მე შენ ვერ მოგიყვები, წყალს უნდა მოუყვე. მე რატო ვერ მოვიყვები? რა იყო, მომიყევი? მიდი რა. ერთი წუთი რა დამანებე თავი. ესე იგი წამოწოლილი ვიყავი და უცებ მოვიდა. ბიჭი მოვიდა, ძალიან ლამაზი ბიჭი იყო და მე თვითონ თავიდან მოვეწონე და მე წამოწოლილი ვიყავი, ბიჭი იყო ისე მოწუწალე, მოვეწონე თავიდან და მე რა ვიცი თითქოს რატო წავდება, რატო ისება ესე? ესე იგი ბიჭი იყო მოწუწალე, მაინც მაგრამ რას აკეთებ? კარგი რა. სულ გოგოსავით იქცევი, რა გჭირს? მომბრძანდით! მოსწავლეს რო ძალიან კაი სალონი გაიხსნაო ახალია. კი ბატონო, დაბრძანდით და აი მარეხი მოგხედავთ ჩვენი. დაბრძანდით. როგორ ახართ? კარგად, მადლობთ თქვენ. არა მიშავს. და იცით, ძალიან დიდი ხანია რომ ესე ვატარებ ამ ფასს, აი მართლა მომბეზრდა და მინდა რომ რაღაცა შევცვალო რა ის. რამდენი ხანია მაინც ესე ატარებთ? რა ვიცი, 2 წელია ესე მაქვს. ესე იგი ქრონიკულია. მოდი იცი რა, მე განახებთ ვარცხნილობებს და თქვენ აირჩიეთ, ხო? კი, კი. აბა. მეტი წუთით? რაღაცა ისეთი მინდა ცოტა განსხვავებული. აი ესეთი ის რო იყოს. აი ესე ადრე მქონდა და აი ძალიან მომბეზრდა, არ მინდა. ანუ ცოტა ესეთი? ვნახოთ. აი ესეთი? ეს არ მომიხდება, მე ცოტა გამასუქებს. ერთი წუთი? აი ესეთი რო იყოს ძალიან მოგიხდება სხვათა შორის. აუ კი მომწონს, მაგრამ ჩემ და ქალს აქვს და ერთად ვერ ვივლით, მე ერთნაირთნაირით რაღაცა. ესეთი? ეს აუ ეს რაღაცა გოიმური არ არის, კი, არ მომწონს. კარგით. აი ესეთი რო იყოს? აუ არა, რა საშინელებაა ეს? ჩემი ესი ძალიან მოგიხდებათ. არა, არა, ძალიან მართლა არ მომწონს, აი არა. ესეთი? არა, ეს რა. რატო არ რატო მიგწნელებს? რატო მიდიხარ? რატო ესეთი რატო? რატო? რატო მიდიხარ? რა? არეხი, რა გჭირს? მაპატია დავხელდი. კარგით. მოდი ესე გავაკეთოთ, თქვენ როგორც მოგწონთ, ისე გავაკეთოთ, კარგით? ერთი წუთი. უპაცრავთ რა ერთ წუთი. ალო, დიახ. კი, სალონია? კი. დიახ, მარეხი გახლავართ. კი, ჩემთან იყავით. კი. კი, ჩემთან გაიკეთეთ, მერე? კი, მე გაგიკეთეთ. რა არ მოგწონთ? რატო? არა, იცით რა არის? მე რაც გავაკეთე, ჩემი საქმეზე პასუხისმგებელი ვარ ეხლა და თქვენ თუ არ მოგწონთ, იქ რა ჩემი ბრალია? მე რა შუაში ვარ? კი, მაგრამ მე ხო არ მიგვამს ის, რომ იქნებოდა აბსოლუტურად კარგი, მე გითხარით, რაც იქნებოდა, ის იქნებოდა. გოგონა! დიახ. რა შუაში ვარ მე? შევიშალეთ რა, რაღაცა გააჩერეთ, რაღაცა უკეთ. აი მე არ მინდა არაფერი ქალბატონო, მე მოგემსახურებით. აი მე არ მინდა არაფერი, გამისწორეთ მაინც, დამიუთოვეთ თმები რა. მივდივარ მე ჩქარება გითხარით და ცოტა ნორმალურად მომემსახურეთ. დამიუთოვეთ, ხო. დაუთოვე სწრაფად, მაგრამ ნორმალურად მოიქეცი. სად გამომივიდა მეორე მაღალია. ეხლავე ფული შეახვარო! ფული გაღაჯე! რას აკეთებ? დაუდო ათი. შეგოგო ნორმა. ქალბატონო, ერთი წამი ძალიან გაზანდებოდეთ. გიშია ვიღაცა, ეს და დაკარგათ თქვენ, კარგად ბრძანდებოდეთ. რა არის ეხლა ეს შენი საქციელი? გამდევნი ვარ ძალიან სიზმრის. ყველაფერს ეტყვი დირექტორს და მერე ნახავ შენ რა. გაგაბუნძულებენ აქედან. მე ვიცი რისი ბრალიც არის რა. რისი ბრალია? იმიტომ რომ ეგ რა მინდა კითხო, იცი? კიდე კაცებში წავიდეთ? აი რა გინდა კაცებში, აი რა გინდა პროსტო, შენ ნორმალური ხარ? წავიდეთ რა. რატო კაცები ხო დადიყვნენ ქალებს და ჩვენ წავიდეთ კაცებში? აი მე როგორ გაყალია დამანებე რა თავი რა. წავიდეთ. არ გაინტერესებს რატო დავაზობ ამას? ვიგრიალოთ გოგო. აი დაუშვათ წავედით კაცებში. ნინო დუდუქი და კაცები. აუ როგორ გაყალია თავი დამანებე გეხვეწები რა. შენ როგორი კაცები მოგწონს? მე მომწონს მაღალი, ახოვანი და ძალიან სიმპათიური მამაკაცები. და შენ როგორი მამაკაცები მოგწონს? მე მომწონს კუნთმაგარი და გონება ჩლუნგები. ვიცი ეს გონება ჩლუნგები რატომ მოგწონს? იმიტომ რომ ჭკვიანი გადაგეკიდება და კუნთმაგარი და გონება ჩლუნგი ვერ გადაგეკიდება. ჩლუნგია და აი ძალიან მაგარი ლოგიკა გაქვს რა. მე დავრე ახლა საინფორმაციო და ვკითხავ. ალო! გამარჯობათ. საინფორმაციო ცენტრი ხო? გრიალის თაობაზე გირეკავთ. გრიალის! დიახ. ღვინო კაცები და დუდუკის ნომერი თუ შეგიძლიათ გამომიგზავნოთ. ღვინო კაცები და დუდუკი. რატო მიდიშავს ყველა როცა ვრეკავ ესეთ რა საინტერესო რაღაცაზე? ყველა რატო მიდიშავს? აღარა მაგდები. ჩემი კაცი აღარ არის. სულ ღამეა. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, მობრძანდით. ამოსასვლელი გაქვს, ესე იგი? გავწამდე. მობრძანდით. გამარჯობა. ვით შემიძლია გემსახურება? აი, ის მინდა. წვერის გაპარსვა მინდა რა. დაბრძანდით. აქ ხო? მოიცა აქ ეხლა. კიდე გაღადაო ეკა? როგორ დავშდი? როგორ უნდა მაღადაო? ვაიმე! ვაიმე! ვაიმე, ძალიან დიდი ბოდიში. შენ გოგო ნორმალური ხარ რა საკეთებ? ალბათობა. ძალიან დიდი ბოდიში, თუ შემთხვევით მოიყვით ა. გეტკინათ რამე? გაგეხუმრეთ, ხუმრობა იყო. აბა სერიოზულად კაცო ეს. ო. დაბრძანდით. საპიროლა ხუმრობა, პიროლაპრის ვერ გნახავთ და ეხა გეხუმრებით. დაბრძანდით. სასაცილო კი იყო ცოტა, მაგრამ მეტკინა და. გეტყობათ რომ ძალიან ისეთი კაცი ხართ, ხიარული. აიმე. როგორ ახართ, რა გნებავთ, ესე კი რა გავაკეთოთ? ესე იგი. რა მინდა, წვერი მინდა რომ გამპარსოთ რა. რა თქმა უნდა გაგპარსავთ. ხო კარგად პარსავთ თქვენ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი სამართებელი გვაქვს. მაგალითად გუშინ იმ სამართლებით ღორი წამოღციეთ და ქალებმა და კარგად დაიკლა. ვიყურე. ხო ბატონო, რას? თქვენ მეცნობით სხვათა შორის იცი? აქ დადიხართ ხო ხშირად ეთყობა? კი, ხშირად დავდივარ ხოლმე აქ, კი. მე სხვათა შორის თავიდან ვერ გიცანით, გამდიდდებით? ანუ აქეთ ფიცარი, იქით ფიცარი ვერ აღარ გიცანით. ხო, როგორც არის ამას. ხო. აუ, რას ვაკეთებ? კაი, მოკლედ, წვერი მინდა რომ გავიპარსო რა. წვერი. სწრაფი მეთოდით თუ ჩვეულებრივი? აუ, ძალიან მეჩხარება რა. მოდი სწრაფი იყოს, სწრაფი მეთოდი. კი ბატონო. ხო არ გამიჭრით? არა, როგორ გეკატრება? ძალიან კარგი. აბა. 1 2 3. რას აკეთებ? ნორმალური კაცი! ვაიმე, საგუვე. ბატონო, ძალიან დიდი მოშორ, გავაკეთა? მე მოგემსახურება, ძალიან ხო. არ აიმე. მეჩქარებაო. უნდა წავიდეს უკმაყოფილო. მეჩქარებაო და რა ვიცი. გამარჯობათ. გამარჯობათ, მობრძანდით. რა ღირს მის შეჭრა? ესე იგი, მამაკაცის 7 ლარი ღირს, ქალის 10 ლარი. და ჯიპი 15. რა ჯიპი 15? ბაბა, ადრე მოიკაზე მუშაობდი და რაღაცნაირად. დაბრძანით და მოგემსახურებათ გოგონა. სხვათა შორის მინდა გითხრათ აქციები გვაქვს ჩვენ ძალიან კარგი. ძალიან თუ ორ თავს შეიწრით ჩვენთან, მესამეს უფასოდ გჭრით. რა მესამე თავს რა რაზე მეუნი. მაი მაპატიეთ რაღაცნაირად ბაღბაღდებს მიგაგზავსეთ და თავებზე წავედი. სანამ თმას შეიჭირთ, ყავას ხომ არინებებთ? აუ კი, ყავას დავლობილი სიამოვნებაა. საკაიფოდ გაუკეთე, საკაიფოდ. მაგრადელი სად არის? გადაწიე კისერი. აინებეთ. მადლობ, ერთ წამით დავლე. რა არის, ცოტა შაქარი ვერ ჩაყარე ჩიგნით, რა არის ეს? დავამატოთ? ხო, შაქარი დავამატე, რა ტკბილი მიყვარს. ტკბილი გიყვართ? კი, ძალიან. როგორი, ჩვეულებრივი თუ ძალიან ტკბილი? ძალიან ტკბილი მიყვარს. ძალიან ტკბილი თუ გიყვართ, კი ბატონო. ხო რა. შაქარი. ჩავმატებ რა. აი მე რას აკეთებ? არეხი. რა? აი ეს დამეყარა. ტკბილი მიყვარსო რა. ხო, კარგი. აი რამდენი მომივიდა? დავლე, მერე დავლე იყოს. შეჟეჭერი რა, ნერვიულობ, მე მალე წასასვლელი ვარ თან. სად ხარ წასასვლელი? მე რანაირად შევჭრა შენთან ზის. ხო, ვერ ხედავ რა მხელა თავია, ამას მომდები 3 საათიდან. 1 საათში მე წავიდე. აი. აქეთ გამოჯექით რა, თუ შეიძლება. დაბრძანდით მე მოგემსახურები. ჩვენაირ თავებზე ეგ არის. აბა რა შეგუებო რა ხდება? გამარჯობა. აი. კი, კლიენტს ვიმსახურებით. ნუ ძალიან კარგი. ხო იცი ახლა დღეს ბევრი საქმე გვაქვს ძალიან რა. და ასე წახვიდეთ საღამოს ეს ქორწილის მეფე პატარძალი და მეჯვარეები და ეს პატარელი არის. დიახ. დღეს შეიძლება რომ მალე წავიდე? ეს რა გითხარი, 2 წუთის უკან ეხლა მალე როგორ უნდა წახვიდე? დღეს უამრავი საქმე გვაქვს და ძალიან ხო რა ბაბუა ჩემი გახდა 3 წლის. და უნდა აღნიშნოთ. რა ბაბუა შენი გახდა, გაცო 3 წლის, როგორ გახდა ბაბუა შენი? გარდაცვალებიდან. რაც გარდაცვალებების მერე 3 გახდა. ვერ გაგიშვებ, ვერ. კარგით რა ეწყინება. ვის ეწყინება? სულს. წამხოთ რა წამხოთ, პატარა ტახი ვინ არის, ჩემი პატარა ტახი. ერთი წუთით კაცო, მაცადე. წამხოთ რა. ხო, კარგი. წავიდე? კარგი, ხო. მიჩებთან? მიხედე საქმესა ყველაფერი მოაწესრიგე და წადი მერე. ჩემი ტახი, პატარა ტახი, პატარა ტახი ვინ არის? როგორ იქცევი კაცო, რა ხდება? რა დირექტორი ხარ? თუ რამე კაბინეტში ვიქნები მე აქ. ილოცავ კაბინეტს. იჭრება კარგად რა. როგორ თავისუფალი ხარ, ხო? ხო, თქმა უნდა. ჩემის კაბი თავისუფალია. ხო. გულიც. ხო, დავჯდები რა, უცებ მეჩქარება რა. როგორ ახარ? კარგად. თქვენ როგორ ახართ? კარგად. ხო, ესე იგი, აი ჩვენ რა ტრადიცია მოკლედ პირველი კითხვა არის ხოლმე ესეთი. თმის შეჭრის შეყვარებით გჟერათ? პირველად თმის შეჭრის შეყვარებით? არა, პირველად არა. კარგით. ხო, ესე იგი, რა მინდა, აი უბრალოდ მინდა რომ დამივარცხოთ თმა, მეტი არაფერი რა. და სანამ თმას დამივარცხოთ, მანიკურშა თუ არის რომ ფრჩხილებიც გავიკეთო, ბარემ რა. აა, მანიკურშა არ არის, მაგრამ დაჭრა გინდათ ფრჩხილების? ხო, აი ფრჩხილები მინდა. მე დაგაგვნიტავთ. თქვენ რატო დამაგვნიტავთ, კაცო? ადრე ვიგვნიტავდი მე პატარაობაში ფრჩხილებს, სხვათა შორის ძალიან ლამაზად ნახეთ. ამის მოგვნიტას მით უმეტეს არაფერი არ უნდა. ხო, არა, და ნახოთ რა და ისა სტერილება ხო უკეთება ამ ყველაფერს, რომ კი, თქვენთან ყოველ მეხუთე კლიენტზე კეთდება იარაღების სტერილება. ხო. თქვენ მესამე ხართ არ გაგიმართლათ. მაგრამ არა უშავთ, ეს ცხოვრება ხიდი არის ზოგიადი, ზოგი ჩადის. ცუდისებრი სტუმრები ვართ. ჩვენ ზედით დღეს ცხოვრობს, ყავი. ტარარარარარა, და კი ხარ თეატრი. თეატრი მიყავს, მალე რა გეხვეწები რა, კონცერტი მაქვს დღეს და მინდა რომ ცოტა ლამაზად გამოვიყო. მართლა გიждები კონცერტებს, ეს სად გაქვს კონცერტი? ეს ანსამბლის კონცერტია და ფანდურზე უკრავ რა მე. ვაიმე, რა კარგია გიждები ფანდურზე. სხვათა შორის ჩემი ძველი შეყვარებული უკრავდა ფანდურზე. და მე ხანდახან მაგრევინებდა ხოლმე, წავერთმედი ხოლმე მოდუს და უკრავდი ხოლმე და რას მეძახდა იცი სიყვარულით? რაღაცა ფანდურას. ხო, რაღაცა ფანდურა, მზე ფანდურად რაღაც ეგეც მეძახდა. ვაიმე, ესეც საყვარელი იყო. კარგი. რაღაც მინდა გითხოთ? დიახ, გისმენთ. ცოტა ესე. ამ საღამოს რომ დავიპყროთ, შეგიძლიათ? რა გავაკეთო? რა გავაკეთო? დავუშვათ ვამბობ. ხო, რა გავაკეთო? ამ საღამოს რომ დამიპყროთ? არა, დღეს ამ ცალია უბრალოდ. საზღვარი რო გადმოწიოთ? არა, არ შემიძლია დღეს. მარტო თუ მაინც გავლეთ რა. ვაიმე, გეხვეწები მალე რა მეჩქარება ხო რა, უცებ გააკეთე გამოშვებ რა. დავასაგინოდათ მხოლოდ? დიახ. გადაწიე დავი. საათ არის? 1 წუთით მის გაშვება გვხდება? კი, რა თქმა უნდა. გადაწიეთ თავი. რას აკეთებ? ქენი გაგეფუჭდა უბრალოდ და ხო და ეგრე როგორ ელია, გავაციებ, ცივს გამოუშვებ. ვაიმე, შენ წავედი რა, დიდი მადლობა, კარგი იყო. დახონდი საბა. შო კარგია, კარგი. დახონდი. კარგია, მადლობა. ლამაზი ბიჭი. ლამაზი ბიჭი. ნახვამდის, მადლობა. კარგად. არაფერს. გუშინ დილით. გუშინ დილით. ვინმე ქალბატონ თამარს ვინ მოემსახურა აქ ჩვენთან? მე არა ბატონო დირექტორო. ვინ მოემსახურა ქალბატონ თამარს გუშინ დილით? მე მომიმსახურე. ქალბატონი თამარი ჩემთან იყო. პროკურატურიდან არის წერილი. და დაბარებული ვარ პროკურატურაში. მე ვგიჟდები პროკურორებზე. რა უქენი ამ ადამიანს, რომ ამ სალოს ბრალს დებს? შეურაცხყოფაში, ფიზიკურ შეურაცხყოფაში დებს ბრალს. რა უქენი ამ ქალბატონს? რას ლაპარაკობ, ბატონო დირექტორო? არაფერი არ შენ გაჩუმდი? რა უქენი ამ ქალს მითხრა? არაფერი, უბრალოდ მოვიდა მოემსახურე ჩვეულებრივად. კი, მეც აქ ვიყავი. მაკიაჟი გაუკეთე. ჩვეულებრივ სახეზე ნიღაბი გაუკეთე, შემდეგ ვის უნდოდა რა ქვია? კი, ცოცხალი ისა ბოსტნეულების ის უნდოდა მაკიაჟი კი არა და ნიღაბი. ნიღაბი გაუკეთე, შემდეგ დავაყარე კიტრი მწვანილი სალათის ფურცლები, ტაფაზე დავადებინე სახე და მოვთუშე. კი. მაკრატელი ვინ ჩაარჭო კისერში ამ ქალბატონს? მე მაკრატელზე გეთანხმები, ჩვენ მომაქვს ეგეთი, საიდანაც ვიღებ ხოლმე, მერე ისე ვიქვარჭობ. არ ძალიან არ ჩამირჩვია. კეთილი, ერთი წუთით შემოდი ჩემთან. ან ხვალ შემოვალ რა. ერთი წუთით შემოდი ჩემთან. ბატონო დირექტორო, ძალიან ხო დაპატიეთ რა ამ ერთხელ და ერთი წუთით მეთქი ვეუბნები ამ ადამიანს. ხვალ შემოვალ. ბატონო დირექტორო, მე ვიყავ ორივე? არა, მაგრამ შემოდი ჩემთან. ეს შენი მოყვანილია ხო აქ? დიახ. ორივე შემოდით ჩემთან. ყველაფერი შენი ბრალია, ყოველთვის მე რატომ უნდა მეჭყობებოდეს დირექტორი რა, შენს გამო, ეხლა შეხვალ შენ, მე არ შემოვალ. აუ შედი ეხლა დროზე დაგიცადებ. შენ შედი, ჭირდა მე შევალ მე. შენ შედი მე. შენ მოდი შევიდეთ ერთად. ერთი წამი, მოიცა. შედი და მე შევალ მე. მოიცა ერთი წამი. რაღაცა საქმე აქვს. აუ ჯერ შენ შედი რა. მიდი. არა, ჯერ შენ შედი, გეხვეწები რა, ხო მე შედი ეხლა. მე ვერ შემოდი. აი რა ცუდი მუშაობა რა, არავინ არ მოდის, რა ხდება დღეს? მე არ უნდა. ოხ, რა არ მოგეწონა ერთი გუში და გუში წიხო რას ამობ, გაწყდებოდა ხალხი რა. რატო არ მაწყდებოდა ვითომ? აი მე გაჩუმდი რა, ისედაც გაბრაზებული ვარ შენზე, ხო ნუ მეკონტაქტები საერთოდ. ჩემ მე რა შუაში ვარ? შენ რა შუაში ხარ? რა შენ რა შუაში ხარ? შენს გამომცემა დირექტორმა ნახე რას ვგავარ. მე რა აცემა? იდიოტი ხარ რა, ხელა გოგო რა. შენ რო მცემა მარტო? შენ რო მცემა ღირსი იყავი და მე რა შუაში ვიყავი შენს გამომცემა. შეაწუხე რა გული რა. საერთოდ აღარ შემიძლია რა, შენთან ერთად სადაც დავიწყო მუშაობა, ვერსად ვერ დავრჩი იქ რა, ყველგან გამომაგდეს. მე რატომ დანაშაულებ, მე რა შენ თვითონ მუშაობა? იმიტომ რომ შენი ბრალია, მე არ ვიცი როგორ კიდე მუშაობა. პროფესიონალი ხარ და მე ნუ მაბრალებ რაღაცეებს რა. საერთოდ რა, არასოდეს არ მიმართლებ შენთან ერთად სადაც დავიწყო მუშაობა. რა გოგო ნორმალური ხარ, ნახე სახლში ვარ შენს გამო. აი ეს დღეში არ ვიქნებოდი წყვეტა. აა, ჩემი ბრალია ხო კიდე ხო? აი მე თუ შენთან ერთად კიდე სადმე ვიმუშაო, აი ნახე რა.